სავარაუდოდ ჩინური სათვალთვალო აეროსტატისა და კიდევ სამი ამოუცნობი მფრინავი ობიექტის ჩრდილოეთ ამერიკის საჰაერო სივრცეში გამოჩენის გამო ვაშინგტონსა და პეკინს შორის ურთიერთობა იძაბება. ამ სამი ობიექტის შესახებ ჯერჯერობით არაფერს ამბობენ, თუმცა თეთრ სახლს თავისი ვარაუდი აქვს. ვიცით, რომ ამასთან დაკავშირებით ბევრი კითხვაა. საზოგადოება შეშფოთებულია, თუმცა ერთი რამ ცხადია, ეს ობიექტები უცხო პლანეტელებს ნამდვილად არ გამოუგზავნიათ. თეთრ სახლში მიიჩნიეს, რომ აუცილებელი იყო ამ ფრინავი ობიექტების ჩამოგდება, რადგან პირველ რიგში საფრთხეს უქმნიდა კომერციულ საჰაერო მიმოსვლას. შეერთებულ შტატებში აცხადებენ, რომ ჩინეთის აეროსტატების პროგრამა ქვეყნის შეიარაღებულ ძალებთან არის დაკავშირებული. მართალია, არ ქონდა რაიმე მინიშნება, რომ ამ ფრინავ ობიექტებს სათვალთვალოდ იყენებდნენ, თუმცა ვერც ამას გამოურიცხავდით. შესაბამისად, ჩვენ ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესების გათვალისწინებით ვიმოქმედეთ. პეკინმა თავიდან უარყო ინფორმაცია და შეერთებული შტატები მიღებული გადაწყვეტილებებისა და შესაბამისი რეაქციისთვის გააკრიტიკა, თუმცა ახლა აცხადებენ, რომ ვაშინგტონსაც გაუგზავნია აეროსტატები ჩინეთის საჰაერო სივრცეში. შეერთებული შტატების აეროსტატებს უცხო ქვეყნის საჰაერო სივრცეში უკანონოდ ხშირად უშვებენ. მხოლოდ გასულ წელს ჩინეთის ნებართვის გარეშე ამერიკულმა აეროსტატებმა უკანონოდ 10-ჯერ გადაიფრინეს ჩინეთის საჰაერო სივრცეში. ჩემი აზრით, დაპირისპირების წაქესებისა და ცილისწამების ნაცვლად შეერთებულმა შტატებმა უნდა გადახედოს საკუთარ ქმედებებს. სათვალთვალო აეროსტატების საკითხი ორ უდიდეს სახელმწიფოს შორის ისედაც დაძაბულ ურთიერთობებს კიდევ უფრო მეტად ამწვავებს.